საქართველოს ამოცანაარო გაადგენს შემდგომი ნაბიჯები ჩვენ ისტორიული მისიის შესრულებლად ევროპის წიაღში დასაბრუნებლად ევროკავშირში გასაწევრიანებლად შემდგომი ნაბიჯები ევროკავშირში გაწევრიანების პერსპექტივის მოპოვება რიგი სამიზნე და უვიზო მიმოსვლა ჩვენი მოქალაქეებისთვის ჩვენი მთავრობის მოვალეობაა რომ აქტიურად იმუშაოს ამ მიმართულებით და მეორეს მხრივ არ შეუქმნას პრობლემები საკუთარი პოლიტიკით ქვეყნის შიგნით ამ პროცესს ევროპული ტრანსფორმაციის პროცესს სამწუხაროდ ამ თვალსაზრისით ჩვენ ძიმემ მდგომარეობა გვაქვს ივანიშვილის გუნდის ქმედებების გამო. ეს ვიზიტი, კომისარი ჰანის ვიზიტი ძალიან მნიშვნელოვანია ამ თვალსაზრისით და ჩვენი საერთო ამოცანა მთელი ქართული საზოგადოების და ჩვენი პოლიტიკური ძალის არის ის, რომ ყველაფერი გავაკეთოთ, რათა ეს პროცესი დაჩქარდეს საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესის გულისხმობს. ფიქრობ, თვითონ ევროკომისარის ინტერესიც ძირითადად დაკავშირებული იქნება ქვეყნის შიდა პოლიტიკურ ვითარებასთან, მისი განვითარების დღევანდელ ეტაპთან, როგორ უყურებს ამ ყველაფერს ოპოზიცია. ძალიან მნიშვნელოვანია და ბუნებრივიც არის, რომ ევროკავშირს აინტერესებს არამხოლოდ ერთი რომელიმე ხედვა საქართველოში არსებულ ვითარებაზე, არამედ ხედვების მრავალფეროვნება, მათ შორის ოპოზიციის აზრის მოსმენა და გათვალისწინება. Ну, ზოგადად თქვათ რეგიონალურ საკითხებზე თუ იქნება საუბარი, ვფიქრობ, ესეც მნიშვნელოვანია, თქო, მთლიანად აღმოსავლეთის პარტნიორობის დღევანდელი მდგომარეობა, უკრაინული თემატიკა და ასე შემდეგ. ბუნებრივად, ჩვენი მთავარი ამოცანა არის ევროკავშირთან დაახლოება და დაახლოება ყველა მიმართულებით, მათ შორის დემოკრატიული განვითარებისა და დემოკრატიული ინსტიტუტების წინწაცების თვალსაზრისით, მაგრამ სამწუხაროდ ქვეყანაში გვაქვს არაფორმალური მართლობა, არაუფლებამოსილი პირისა და ასევე ინსტიტუტები იმართება არაფორმალური პირების მიერ და ყავს ქვეყანაში პოლიტპატიმრები გამომდინარე იქიდან რომ ამ ხელისუფლებამ რატომღაც ნაცვლად საკუთარი დაპირებების შესრულებისა მიზნად დაისახა პოლიტიკური ოპონენტების განადგურება და ასე მიაჩნია ივანიშვილის ხელისუფლებას ევროინტეგრაციის პროცესის წარმართვა და ეს ბუნებრივია ძალიან სერიოზული დაბრკოლება არის ჩვენი ქვეყნისთვის პირველ ყოვლისა შიდა განვითარებისთვის ისევე როგორც ევროპული ისევე ევროატლანტიკური ინტეგრაციის პროცესისათვის.